ოქტაი ქაზუმოვი, სამოქალაქო აქტივისტი, გვერდება ახლა Skype-ით პირდაპირ ეთერში, სწორედ ამ თემებზე ოქტაისთან ერთად უნდა ვისაუბროთ. ახლა ოქტაი, საღამო მშვიდობის, გესმით ჩვენი ხმა. დიახ, თუ გესმით ჩემი ხმა. დიახ, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და გამონახეთ დრო, რომ უპასუხოთ ჩვენს შეკითხვებს და მოგვიყვეთ ამბები. მადლობა ხმა მონაწილეობთ. მოკლედ, უპირველესად უნდა გკითხოთ ჰამიდ საჰიდის თემაზე და ამ თემით დავიწყოთ საუბარი, მასწავლებელი, რომელიც საჯარო ბულინგის მსხვერპლი გახდა, ესე ვთქვათ, არასრულწლოვანთა ქორწინების გაკრიტიკების გამო. უფრო მეტი დეტალი რომ გითხრათ ამ თემის ირგვლივ, ჩვენ ვიცით, რომ თქვენ იცით ამ თემის შესახებ ბევრი დეტალი და თან შეაფასოთ ეს ფაქტი. კონკრეტულად ამ ესე იგი მისი ასე ვთქვათ პოზიციის შესახებ მეც თითქმის იგივე ვიცი რაც არის, უბრალოდ ბავშვებმა, სხვადასხვა სამოქალაქო აქტივისტებმა, ასევე ფეს თემში აქტიურმა გოგო ბიჭებმა ესე გადაწყვიტეს რომ ჩასულიყვნენ ჰამიდთან და ზუსტად მასთან ერთად ესე იგი გამოეხატათ ვთქვათ სოლიდარობა ჯერეთ მისთვის და შემდეგ გამოხატათ პროტესტი იმ პრომოჭმული ტრადიციებისთვის, თუ შეიძლება ასე თქვას, რომელიც ძალიან მძაფრად გახლავთ შემაწუხებელი რამ ჩვენ საზოგადოებისთვის, გულისხმობ ადრეულ ქორწინებას და ასევე არასასურველ ქორწინებას და ძალადობრივ ქორწინებას, თუ შეიძლება ეთქვას. ერთი არის, როდესაც ძალად აქტივობენ და მეორე არის ის, რომ როდესაც ძალად ესე იგი მიყავთ იტაცებენ ამ ადამიანებს. ეს არის ყოველად მე ვიტყოდი ამაზრზენი რამ ფაქტი და თვითონ სადიგოვის, ჰამიდ სადიგოვის გამოხმაურება ეს იყო გულწრფელი აღშფოთება, მაგრამ საბაბად მოიდეს ის, რომ ვთქვათ რაღაც კულტურულობის მათი გაგებით და აზრით ესე იგი ჩარჩოს ცდებოდა და თვითონ შეეხო რაღაც საგრალურ წმინდას, როგორც არის აღსაკალების თემა. ამ ეს უხუცესებს ისნავს პირდაპირ თარგმანით აღსაკალი არის თეთრ წვერას. მე ვნახე, წავიკითხე ის სტატუსიც, კი ბატონო, არის მძაფრი, მაგრამ უსამართლო კრიტიკას ვერ დავაქმევთ ამას, ვერ ვუწოდებთ ამას. გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც შენ გაქვს პრეტენზია იყო აღსაკალი და თემის ინტერესების რაღაც ჩარჩოებში მომქცევი თუ წარმართველი რა მძალა, მაშინ ერთი უნდა ინებო აღო პასუხი იმ უსამართლობაზე, იმ აღვირახსენობაზე, რაც ნამდვილად არის, ხომ? როდესაც ადამიანს შენ უკანონოდ უზღუდავ თავისუფლებას, მისი ნების საწინააღმდეგო ექცევი, მას აიძულებ რაღაცა სტერეოტიპებიდან და საზოგადოებრივი წნეხიდან გამომდინარე ჩააგდო ესეთ სიტუაციაში, სადაც საიდანაც იგი ვერ გამოვა და ამას პირველი თუ შენ თემის სულიერი რაღაცა წინამძღოლი ხარ ჭალებში და ვთქვათ გეთქმის სიტყვა პირველი შენ უნდა აპროტესტებდე თუ ვთქვათ ინიციატივას თუ ჰამიდის პოზიციას. დიდი პატივისცემის მიუხედავად რაღაც ძველი ტრადიციებისადმი და კულტურისადმი არსებობს სახელმწიფო, რომელსაც აქვს ადამიანებისთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის კონსტიტუციით გარანტირებული მაგალითად განათლების უფლება. ხო, როდესაც არასრულწლოვნის გათხოვება ხდება, ის ძირითად შემთხვევაში 100-დან 99 შემთხვევაში შორდება სასწავლო პროცესს. რატო ვერ ახერხებს სახელმწიფო მსგავსი ფაქტების პრევენციას? ანუ მოქალაქეს რატო ტოვებს რომელიღაცა თემში უხუცესი სინდისის იმედზე, ხო, თვითონ რატო არზრუნავს? კი ბატონო, მე ასე ვთქვათ, ვილაპარაკე იმ მორალურ დოქტრინაზე, რომლიდან გამომდინარე და ისინი თვითონ ასე ვთქვათ აწუხებენ ჰამიდს, ხომ, და ჩვენ გვეუბნებიან, რომ ეს იყო ვთქვათ ხალხის შეურაცხყოფა და ასე შემდგომ. ანუ თვითონ თავიანთ მიერ ჩამოყალიბებულ ჭალებში, თუნდაც იმ ფუტაფორიულ მორალიებშიც ჭალებში ვამბობთ, ამ ფიგურალურად იჭერებიან, ამ არ არიან მართალი. ეს ერთი მხარე. მეორე მხარე რაც შეეხება სახელმწიფოს, რომ სახელმწიფოც სტერეოტიპულად უყურებს, სტერეოტიპულად განიხილავს ეთნიკური უმცირესობების საკითხს. ერთის მხრივ არის ის სახელმწიფო მართლა, ანუ რა კულტურაა და რაღაცა ზოგადი წარმოდგენები აქვს, ეს ერთი. მე მეორე, აი თავშიც ქვა უხლიათ მომენტი აქვს სახელმწიფოს. მე მესამე ადგილობრივ დონეზე სიტუაცია ცენტრალურისა და ნაცვლად ცენტრალურში ხელს ეწყობს ძიმე და ძიმე უფრო უმძიმესია
იმიტომ რომ ადგილობრივი თქვა სამართალდამცავები, რომელთაც ევალებათ პრევენცია მოახდინონ ამისი თუ თქვა დაიცვან ის კანონები, რომელიც არის გამპირობებული თუნდაც კონსტიტუციით, ხომ, ადამიანის უფლების და თავისუფლების და ასე შემდგომ, ისინი არიან გულგრნინი, რამე თუ დიდი ხანია მუშაობენ, მან იცნობენ ადგილობრივ გავლენიან პირებს, ყავთ შუამავლები და როდესაც თქვა საქმეზე მიდგება და ვიღაცა გავლენიანი ეტყვის, რომ ჩვენიანია თავი დაანებე, ეს სამართალდამცავი ორგანოები ამას ამაზე თვალს ხოჭავენ. გეტყვით, ერთი ფაქტი იყო ძალიან უმძიმესი თბილისთან, აგერ პონიჭალაში რამდენიმე წლის წინ, როდესაც გოგონა მიდიოდა რეპეტიტორთან, ვიღაცა ბიჭმა ბიჭების თანხლებით, სხვების დახმარებით გაიტაცა და პოლიცია ვერ ადგენდა სად იყო გოგო მანამ, სანამ გოგონამ ხელთარიგდო რამის შემთხვევა და მესიჯით არ მოიწერა თავისი ადგილსამყოფელი. და აღმოჩნდა, რომ ზუსტად პარლამენტის შენობასთან ყოფილა, აგერ თბილისში მთავრობის სახლთან. ეს არის კატასტროფა, ეს არის გულგრილობა, ეს არის სახელმწიფო ამ კანონების უხეში დარღვევა თვითონ სახელმწიფო ორგანოების მიმართ. რა თქმა უნდა, ეს აგულიანებს ამ ფაქტს, რომ თქვა ან ქთამით იქნება, ან გავლენით იქნება, ან ზოგადად, რა ვიცი, არჩევნები მოდის და არჩევნები შეიძლება დააშინო ადამიანი და ამ ხელისუფლებას. ოქტაი, უნდა კითხოთ აუცილებლად, ჯერ ერთია ამ შემთხვევაში რა შედეგი გამოიღო სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობამ, მასშტაბლების აქტიურობამ, იმ აქციამ და რაღაც ერთგვარი აქცია პერფორმანსი წამოიწეს სოციალურ ქსელში, ხო? თუ ქონდა რაიმე შედეგი ამას და ზოგადად რომ გვითხრათ სამოქალაქო საზოგადოების და მედიის აქტიურობას რამდენად აქვს მნიშვნელობა მსგავს შემთხვევებში? აუცილებელია, მე ვიტყოდი, ერთადერთი თქვა არასამთავრობო ორგანიზაციების, სამოქალაქო საზოგადოებისა და მედია არის ის ძალა, რომელსაც შეუძლია პისიერი რეაგირება მოახდინოს და ხშირ შემთხვევაში სახელმწიფო ამის შემდეგ დგამს ხოლმე შესაბამის ნაბიჯებს, ხომ? ეს არის ის ინსტრუმენტი, რომელიც მიემართება ყველას. პირველი, ანუ ადგილობრივი თემი ხდება, რომ ის მისი ნამოქმედარი გასაჯაროვდება, მეორე არის ის, რომ აქედან გამომდინარე სახელმწიფო იძულებული გახდება სამწუხაროდ, არა და მისი პრეროგატივა კესიერი და ესე იგი რეაგირება მოახდინოს, ხომ? იძულებული გახდება დასაჯოს და გონი ორი და უკვე არის პასუხისგებაში მიცემული და თვითონ ანუ საზოგადოებაში ჩნდება აქტიური მოქალაქის საჭიროება. ანუ თვითონ აქტიური მოქალაქეც გრძნობს, რომ მას შეუძლია რაღაცა შეცვალოს თუნდაც. ოქტაი, ანუ შენ ფიქრობ, რომ შესაძლებელია მსგავსი აქტივობებით აი ეს ქცევა საზოგადოების შეუცვალოთ ან დავამსხვროთ სტერეოტიპები? აუცილებლად, მაგალითად მე შევადარებ თუნდაც თქვა 10 წლის წინამდელ პერიოდს, როდესაც მაშინ ასეთი არ იყო საზოგადოებრივი ინტერესი, თუნდაც მედია ინტერესი და ეს იყო ჩვეულებრივი ნორმა. მაგრამ დღესდღეობით ეს უკვე საგანგაშოა და ეს უკვე სხვათაშორის მართლაც არის ეს შოკი, იმიტომ რომ რაღაცეები უკვე იცვლება თვითონ თემში. ბავშვები, ახალგაზრდები, რომლებიც არიან მოწადინენი, რომ ისწავლონ, უკვე ნელ-ნელა იღებენ ხმას და ძველთაობას ეს არ მოსწონს. უნდა ვიკრათ, რომ ჩვენ ახსაკალებზე როდესაც ვსაუბრობთ, ხომ, ასე იყო განლაგებული. ამ ახსაკალებს შეადგენდა ჩვენს თემში უკვე ხანდაზმულობას მიღწეული ადამიანები, გარკვეული სიმდიდრისა და ქონე, ესე იგი, ადამიანები, ასევე სასულიერო პირები და ინტელიგენცია, რომელიც ძირითადად შედგებოდა სკოლის პედაგოგებისაგან. და მათი საერთოდ დიდი ბოდიში დრო გვეწურება სამწუხაროდ, თუ რაიმე ფრაზის დასრულება გინდა დაგასრულებინებ და უნდა გემშვიდობ. არის ძალა, არა აქვს, მხოლოდ უნდათ რომ ეს ძალა ქონდეთ, მაგრამ დღეს არის სიტუაცია შეცვლილი, ინფორმაცია არის ყველაზე მეტად ხელი მისაწვდომი, ისინი თავიანთი განათლების თუ ცოდნის დონით ვეღარ უწევენ კონკურენციას ახალგაზრდებს, ჩამორჩენილნი არიან დროს და მთელი ეს ჯახი არის აი ძველთაობასა და ახალხედვას შორის. მამათა და შვილთა ბრძოლაა, მოკლედ რომ ვთქვათ, გამართული. მამათა და შვილთა ბრძოლაა, მაგრამ სამწუხაროდ ის ახალგაზრდები, რომელთაც ჯერ ასწავლობენ, ვთქვათ, არ აქვს განათლება, მიყვებიან ჯერ მათ აზროვნებას და იდეოლოგიას, მაგრამ მას შემდეგ, როდესაც აბარებენ უმაღლეს სასწავლებელში, ჩამოდიან თბილისში, კითხულობენ წიგნებს და ახსნობიერებენ, პირველი ბუნტი და ჯანაკი სწორედ არის მათ წინააღმდეგ. დიდი მადლობა, ოქტაი ქაზუმოვი, სამოქალაქო აქტივისტი, გვერდთობოდა ჩვენ. ოქტაი, მადლობა და წარმატებებს გისურვებთ ამ აქტივიზმში.